მარნეულის ბიუჯეტში ცვლილება შევიდა საჯარო მოხელეებს საპრემიო თანხების შეუმცირდათ. აღნიშნულ საკითხზე მუნიციპალიტეტის დეპუტატებმა საკრებულოს სხდომაზე იმშელეს. სხდომაზე სულ 11 საკითხი იქნა გატანილი. საკრებულოს გადაწყვეტილებით პრემიების ნაწილიდან გამოთავისუფლებული თანხები ინფრასტრუქტურულ პროექტებზე გადანაწილდება. სხდომაზე ცვლილება წარადგინა საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრმაც, რომელმაც საკრებულოს ჯანდაცვის სამინისტროსთან გაფორმებული ორი ხელშეკრულება წარუდგინა. აღნიშნული საფუძველზე მათ ცენტრის ბიუჯეტი 10,000 ლარის ოდენობით გაიზრდებათ. ვფიქრობ, რომ უფრო მეტი კონკრეტიკა საჭირო, უფრო ღრმად უნდა შევისწავლოთ ნებისმიერი საკითხი, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია საკრებულოს გადაწყვეტილებები ქვეყნის განვითარებისთვის. ეხლა ვსწავლობთ ჩვენ, ბუნებრივია, მოგხსენებათ თვითმართველობის ეს დღევანდელი ჩვენი მოდელი, ეს ბუნებრივია რომ ახალია, მაგრამ არის ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის ხვალინდელი ჩვენი ნაბიჯები ქვეყნის განვითარებისთვის. ცვლილება შევიდა 2017 წლის ბიუჯეტში, ეს ძირითადად გამოწეული იყო იმით, რომ საპრემიო თანხები შემცირდა საჯარო მოხელეებისათვის და ეს შეეხო აიპებსაც და ჩვენს მიერ დაფუძნებულ შეფესებსაც და აღნიშნული გამონთავისუფლებული თანხები გადანაწილდა ინფრასტრუქტურული პროექტების განსახორციელებლად. რაც შეეხება საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრს, მათ წარმოადგინეს ჯანდაცვის სამინისტროსთან გაფორმებული ორი ხელშეკრულება, რომლის გამოც მათ ემატებათ თანხა დაახლოებით 10,000 ლარი.